Rustavši Cuhel kartuli ოცნების ახალგაზრდული ფრთის ორი წევრი დაძმა მიხეილ და ნატო წიქარიშვილები დაკითხეს. Მათი დაკითხვა რამდენიმე საათის განმავლობაში ქალაქის მეორე სამართულოში მიმდინარეობდა. Უშიმე რუსტავში პლაკატების გაკვლის გამო ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრების დაჯარიმებას სცადეს. Რუსტავში ჩემი კოლეგა თამარ გოგესაშვილი მუშაობს და ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. Თამარ, უფრო დაწვრილებით გუშინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით რომ გვიამბო. Ucal da, chlobit, orsa, ceruztau, poliții, stanem șomle, macar tu le-ați nevis, ahal gazul, tuli, ptis, cedri, tihel, cicari, șuli, da, misi, da, sa cu tari, sa cu rebeli, sa cu lidan, gai, oanes. Samartal da, amțole, mamat, ganu, martes, romisi, nikit, hebod, nen, moc, mi statusit, robert, ahal gazul, de pșori, smong, tari, chupis, tuit, hilule, vitum, sa cicari, șuli, biat, ha de berom, fakt, tanara, peria, ca și reps, tachit, homim, dinare, da, sami, sa atis, gan, malobași, mașem de grad, car tu le-ați nevis, adamien, suple, bate, da, sus, comitet, istam, jdomarim, te doc, obahidze, muit, hova, დაკითხვაზე დასწრება, გაირკვა რომ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით საერთოდ არ იყო დაწყებული სამართალ წარმოება. Რის შემდეგაც კობახიძემ ახალგაზრდების სამართველოდან გამოიყვანა. Ქართულ ოცნებაში ამას პოლიტიკურ დევნად აფასებენ. Განყოფილებაში წამოიყვანეს და დაკითხვის სახე ქონდა იქიდან გამომდინარე, რომ იკითხებოდნენ, რომ რა მოხდა, როგორ მოხდა. ვეუბნებოდი, რომ მე არ შევწვება ჩხუბის ფაქტს, არაფერი არ ვინახია და ისინი ვეუბნებოდნენ, ჩვენ ყველაფერი ვიცით, გეჩვენეთ ხო ყველაფერი. Წარმოდგენილია პოლიციაში. Ამის 2 საათზე ამჟამად არის უკვე 5 საათი წუთი. Არა აქვს მას სტატუსი თუ როგორ წარმოადგენს, არ არიან გატარებული ჟურნალში თუ რომელ საათზე წარმოადგენს პოლიციაში. Მაშინ როდესაც ამდენად ჩვენ ცნობილი ამ ადამიანებს მიაკითხეს პოლიციის თანამშრომლება სახლში და სახლიდან წამოიყვანეს ეს ადამიანები. Ucal da, chlobit, hrase, ace, kide, verti, incident, imohta, maširoca, kartulioc nebis, ahal gazrdu, liptis, armo, madgele, bis, special, urat, gamo, opilat, gze, kartulioc nebis, plakate, psakrav, ne, matan, samu, kalako, forma, ščac, muli, meri, zedam, hedolovi, sam, zahuli, suprosi, pesik, tutveri, zemivida, pesik, tutveri, zistkmit, kartulioc nebis, eurevik, anun, sarhov, ne, da, šesaba, misi, ok, misa, pudzoze, atasilari, tunda, da, džarime, bulik, ne, tunca, radgan, pesik, tutveri, zem, tausis, status, sistema, da, sturebeli, šesaba, misi, dokumentacija, vert, armo, admina, kartulioc nebis, Samokalako formaș, ჩაცმული ადამიანი, რომელიც მისი ვეთქმით, ასე ერნებდა ბავშვს, და მან მოსთხოვა ჩვენს აქტივისტებს, რომლებიც კანონის ყველა ნორმის დაცვით სააგიტაციო მასალას აკრავდნენ სპეციალურ გამოყოფილ დაფაზე, მოსთხოვა მათ სახელების და გვარების და სხვა ინფორმაციების, სხვა ინფორმაციები. Რაზე ჩვენმა აქტივისტებმა, რა თქმა უნდა, გამოხატეს პროტესტი. Ხეს დილით კი ცნობილი გახდა, რომ ქართული ოცნების პლაკატები მთელი ქალაქის მასშტაბით ჩამოხეულია. Ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ, რათა რუსთავში პლაკატები გააკრან. Მადლობა თამარ, რუსთავიდან თამარ გოგესაშვილი საუბრობდა.